მოგესალმებით ხათუნა, მადლობა რომ ხართ. ჩვენი სტუმარი პირველში კიდევ ერთხელ აგვიხსენით თქვენი გადაწყვეტილების შესახებ და ამ გადაწყვეტილების მოტივებზეც გითხარით, რომ ეს არ ნიშნავს პარლამენტში შესვლას, მაგრამ ნიშნავს რას? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველად დავიწყებ ყველაზე დიდი ხნის და ყველაზე მთავარი კითხვით. ჩვენ არ შევდივართ პარლამენტში და ვრჩებით ბოიკოტის რეჟიმში ჩვენს კოლეგებთან ერთად. მაგრამ ჩვენ ვართ ერთგული ყველა იმ მოთხოვნის, რომელიც არის წაყენებული და აქვს მაგიდაზე ქართულ ოცნებას, მაგრამ ასეთ პირობებში ჩვენ ნახეთ, რომ ქართულ მოოცნებამ კანონდარღვევით ჩვენ არ გაგვიუქმა მანდატები. აქვე ვიტყვი, რომ კიდევ ერთხელ შევახსენებ ქართულ ოცნებას, რომ მათ შეუძლიათ ეს მანდატები გააუქმონ, იმიტომ რომ ჩვენ ვრჩებით ერთგული ამ ჩვენი განცხადებას და არ შეგვიცვლია პოზიცია. ამასთანავე ქართულ მოოცნებამ გადაგვიყვანა ეგრეთ წოდება, ანუ პოლიტიკურ ბოიკოტში. ის ამბობს, რომ მას 150-ვე დეპუტატი ყავს პარლამენტში, მაგრამ ისინი არ ესწრებიან სხდომებს და პოლიტიკურ ბოიკოტის რეჟიმში არიან. ასეთ პირობებში ასევე გვესმის ქართული ოცნებიდან, რომ ისინი მზად არიან ისაუბრონ უბარიერო პროპორციულ სისტემაზე, თუ ოპოზიცია შემოვა და შეერთობა დისკუსიაში. ეთქვა წინაპირობას აყენებს ქართული ოცნება, რომ შეიტყოს ოპოზიცია პარლამენტში. მაშინ, როდესაც ქართული ოცნებას აქვს ვალდებულება, რომელიც მან დაარღვია დიდი ხნის წინ, თქვა, რომ მზად არის უბარიერო პროპორციულ სისტემაზე და გადათქვა, რასაც მოყვა ძალიან ძიმე ვნებათა ხელვა, ის გამოც ადამიანებმა თვალის ჩინიც დაკარგეს და სისხლიც დაიყვარა და მთელი ოპოზიცია სწორედ ამ საკითხმა გაერთიანა. უბარიერო პროპორციული პარტიის ხელში. ეხლა ჩვენ ვეუბნებით, ჩვენ ვართ ძალიან დიდ ბრძოლაში, სადაც რამდენიმე ფრონტი გახსნილი. ერთ-ერთი ფრონტი არის სწორედ ამ თემაზე საუბარი, უბარიერო პროპორციული სისტემა. ქართულ ოცნებას რომ არ დარჩეს არანაირი საბაბი იმისთვის, რომ თქვას არ დავარეგისტრირებ უბარიერო პროპორციულს, იმიტომ რომ აი არ არის საკმარისი ხმები და ოპოზიცია ისევ ბოიკოტის რეჟიმშია, ამ კანონპროექტს არავითარი მსჯელობა არ ჭირდება. ეს ამის ირგვლივ გაერთიანება აბსოლუტურად ყველა არ არის გამონაკლისი, რომ ჩვენ გვინდა პროპორციული სისტემა და უბარიერო. თუ გაბედავს ქართული ოცნება და დაარეგისტრირებს ამ კანონს და ჩვენ ნახავთ, რომ მან ეს პირობა შეასრულა და შეძლო, მაშინ ჩვენ რესპუბლიკური, მე ვლაპარაკობ ჩემი პარტიის სახელით, ეს არის კონკრეტული სუბიექტი გაერთიანებულ ბლოკში, მაგრამ ჩვენ გვაქვს ორი მანდატი, ჩვენ მზად ვართ ბოიკოტის რეჟიმში ხმა მივცეთ მომავალს, იმიტომ რომ თუ დღეს ჩვენ არ გვაქვს შესაძლებლობა რომ ამ პარლამენტში ვიმუშაოთ, ეს არის ქართული ოცნების პასუხისგებლობა. მაგრამ ჩვენ ეს იქნება ერთჯერადი აქტი. ჩვენს პასუხისგებლობას ავიღებთ ქვეყნის მომავალზე, იმიტომ რომ დღეს არ ვმუშაობთ მათთან, მაგრამ მომავალში რო არ მივიღოთ ასეთი კანონი, თუ არა ამ გადაწყვეტილების შესახებ, ჩვენ ეს უნდა გავაკეთოთ. იცოდა თუ არა ამ გადაწყვეტილების შესახებ ნაციონალურმა მოძრაობამ, თქვენმა პოლიტიკურმა პარტნიორმა, მათთან წინასწარ თუ ისაუბრეთ ამ თემაზე? ჩვენ ნაციონალურ მოძრაობასთან, ჩვენს პარტნიორთან და სხვა ყველა სხვა პარტიასთან ასევე გაერთიანებს ძირითადი საკითხი, ეს არის ბოიკოტის რეჟიმში ყოფნა და უარის თქმა მანდატებზე. ანუ ჩვენ ვართ ჩვენი მოლაპარაკებების და შეთანხმების ფარგლებში, არაფერი ახალი ამ თვალსაზრისით ჩვენ არ შეგვითავაზებია, არც ბოიკოტიდან გავდივართ, არც მანდატზე, ანუ მანდატს არ ვიბრუნებთ, განცხადება დებს. ჩვენ ვლაპარაკობთ მხოლოდ კანონპროექტზე, რომელიც ჯერ არ არსებობს. ანუ ჩვენ კედელთან გვინდა მივაყენოთ ქართული ოცნება. მე ვარ დარწმუნებული, რომ თუ ასეთი კანონპროექტი იარსებებს, ეს დისკუსია იქნება ჩვენს კოლეგებში, იმიტომ რომ შეუ ძალიან მძიმეა პოლიტიკურმა პარტიამ თქვას ვარი კანონპროექტზე, რომლისთვისაც ამ ქვეყანაში ძალიან ძლიერი რეაქციები უკვე ხომ არ მოგისმენიათ, ან ამ განცხადების გაკეთების შემდეგ ზარები თუ იყო კოლეგებისგან, ჟურნალისტებისგან იყო, ძირითადად ჟურნალისტებისგან. ძირითადად ჟურნალისტებისგან იყო და მე დარწმუნებული ვარ, თუ ჯერ უნდა დავილოდოთ კანონპროექტის დარეგისტრირებას, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ ჩემს პოზიციაზე. ამის ინიციატივაზე რეაქცია საინტერესო იქნება ლევან ხაბეიშვილი გვეყოლა. კი, რა თქმა უნდა, კოლეგებისგან საინტერესოა რეაქცია, იმიტომ რომ პირველი რეაქცია იქნება დაიდოს მაგიდაზე ჯერ კანონპროექტი, მაგრამ მე როგორც ერთი პარტიის წარმომადგენელი, რომელსაც ორი მანდატი აქვს, მას ვეუბნები, რომ მე კი არ ვამბობ, რომ მაგიდაზე დადდა მე ვილაპარაკოთ. მე მზად ვარ ამ კანონს ხარი დაუჭირო. ჩემთვის იქნება ძალიან ძიმე, რომ იმისთვის, რისთვისაც ეს პარტია იბრძვის 30 წელი, იმიტომ რომ პროპორციული უბარიერო ეს არ არის ჩვენთვის ახალი ინიციატივა, ჩვენ ამისთვის ვიბრძით, რეგიონულ პროპორციულისთვის, უბარიეროსთვის ძალიან დიდი ხანია რესპუბლიკური პარტიამ და ჩვენთვის ძალიან ძიმე იქნება ასეთი კანონპროექტი რომ არსებობდეს, ჩვენ რო გქონდეს მანდატი, იმიტომ რომ არ არის ჯერ მანდატი გაუქონდა და არ მივცეთ ამას. პოზიციისგან თქვენი პოზიცია განსხვავდება იმით, რომ ეს ერთჯერადი აქტია, მკაცრად განსაზღვრული. ეს არის განსაზღვრული, ჩვენ ვრჩებით ბოიკოტში, ამიტომ ჩვენ ჩვენ პარტნიორების გვერდით ვართ და ამით ჩვენ არაფერი არ შეგვიცვლია, ერთგული ვართ მათთან ერთად დგევართ და როგორც კი კენჭისყრა ჩატარდება, ჩვენ ისევ ვართ ბოიკოტის რეჟიმში.
რეჟიმს თუ საჭირო გახდა თავიდან დავწერთ განცხადებას, მაგრამ კანონ პროექტი როცა იარსებებს, ძალიან მძიმე იქნება მე ქვეყნის მომავალს ვარი უთხრა. მაგრამ აი ქართულმა ოცნებამ რატომ უნდა მიიღოს თქვენგან ეს ერთჯერადი აქტი, რომ დადოს ეს გადაწყვეტილება მაგიდაზე, იმიტომ რომ თქვა ერთში შემთხვევაში გასაგებია, რომ მანდატები სანაცვლოდ ბოიკოტის დარღვევა სანაცვლოდ, აი თქვენ შემთხვევაში რა ინტერესი შეიძლება ქონდეთ? ჯერ ერთი ვალი აქვს საზოგადოების წინაშე, ის შეპირდა საზოგადოების, რომ იქნებოდა პროპორციული დიდი ხანია. მე მეორე ძალიან ბევრი მრავალ რაუნდიანი მოლაპარაკებების შემდეგ ოპოზიციამ დათმო, წავიდა კომპრომისზე 8 მარტის შეთანხმების დროს და თქვა, რომ კარგი, ეს კრიზისი რო დაიძლიოს, იყოს 120-ზე. მაშინაც ქართულმა ოცმა ვერ შეძრო კომპრომისზე წამოსო და ვერ გაბედა სრულად პროპორციული სისტემა. ამის შემდეგ, როცა ოპოზიცია წავიდა კომპრომისებზე, გააყალბა არჩევნები ისე ძიმეთ, რომ ქვეყნის ისტორიაში პირველად მთელი ოპოზიცია გაერთიანდა და ბოიკოტი გამოუცხადა პარლამენტს და დღეს უკვე მას უჭირს, იმიტომ არა უქმნებს. სწორედ ამას ვკითხულობ. იმიტომ არა უქმნებს მანდატებს. ჯერადაც შესვლის გამო, რატომ უნდა შეცვალოს მან ეს ყველაფერი? ხა რაც თქვენ ჩამოთვალეთ, რომ მან თქვა, რომ ის მზად არის დაარეგისტროს, მაგრამ საკვარისი ხმები არ არის და ჩვენ ვეუბნებით. საკვარისი რაღაცის სანაცვლოდ და თუ სანაცვლოდ ვერაფერს იღებს. სანაცვლოდ არის ქვეყნის მომავალი. ის კი არა პარლამენტში ვინ იქნება და ვინ არა. ქვეყნის მომავალი. ქართულმა უცნებამ ეხლა ამ წინადადების შემდეგ, როდესაც იცის, რომ საკმარისი ხმა შეიძლება იყოს, იმიტომ რომ დისკუსია არ ჭირდება ამ კანონ პროექტზე. ყველა შეთანხმებული ვართ, რომ გვინდა პროპორციული და უბარიერო, ხომ? ამის ირგვლივ. ალბათ ნახავთ დისკუსიას ამ ჯერადი აქტის. მაგრამ ქართულმა უცნებას, სარგებლიანობას არ უნდა კონდეს არანაირი საბაბი დღეს, რომ მან ჩვეულ რეჟიმში პასუხისგებლობა აკიდოს ოპოზიციას და თქვა, რომ საკმარისი ხმები არ არის იმის, რომ ქვეყნის მომავალი გადავწყვეტოს. ვერ მიიღებთ ხარდაჭერას ამ ინიციატივაში ოპოზიციის მხრიდან, ან თუნდაც ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, შეიძლება ეს აისახოს თქვენ შორის პარტნიორულ ურთიერთობებზე? არ ვფიქრობ, იმიტომ რომ ეს არ არის იმ შეთანხმებიდან გასულა, რა შეთანხმებაც გვაქვს, ეს არის ლაპარაკი მხოლოდ კანონ პროექტზე და მე დარწმუნებული ვარ თითქმის, რომ თუ კანონ პროექტი არსებობს, ამიტომ კანონ პროექტს უნდა დაველოდოთ. კანონ პროექტი არსებობს, ყველა პარტიას გაუჭირდება თქვას, რომ არის თუ მას იმის საშუალება აქვს ქვეყნის მომავალს, იმიტომ რომ ეს არის დაახლოებით 13-14 ხმა დაგჭირდებათ. 113 ხმა ჭირდება ამას და მე დარწმუნებული ვარ, რომ როდესაც დარეგისტრდება ეს კანონ პროექტი, ეს არის ქართული ოცნების პასუხისმგებლობა თავიდან ბოლომდე. შეუძლებელია ხო რაიმენამდე გადადოთ, თუ ეს კანონ პროექტი არ იარსებებს? შეიძლება ამ გადაწყვეტილებაში დავინახოთ ერთგვარად სურვილიც, ან შანსი, ეს არის შანსი პატარა პარტიებისთვის, აი რესპუბლიკური პარტიის სურვილი, რომ თუნდაც სამომავლოდ დამოუკიდებლად სადოს ბედი. ყველა პარტია ფიქრობს, რომ დამოუკიდებლად მიიღოს მონაწილეობა და ყველა პარტია ფიქრობს, მომავალზე შეუძლებელია ეს ვინმე უარყოს. თუ ჩვენ დავრჩით ამ რეჟიმში, როგორშიც ვარ, ძალიან ძიმე რეჟიმში და შემდეგი არჩევნები გამართა ისე, როგორც ცვლილების გარეშე 5%-იანი ბარიერი ბლოკების შეუძლებლობის შესაძლებლობის გარეშე, რა თქმა უნდა, ჩვენ მივიღებთ მომავალში ყოველთვის ორპარტიულ პარლამენტს და პოლარიზება კიდევ უფრო გაღრმავდება. ეს არის მომავლის საკითხი. ამიტომ ძალიან რთული იქნება, არა მხოლოდ პატარა პარტია არის ხშირად საუბარი, დიდ პარტიების ინტერესში არ არის ეს. აი სწორედ ამ პარტიების ინტერესში არის ნაციონალური მოძრაობა, რა სიტყვის? დიდ პარტიების ინტერესში არის ნაციონალური მოძრაობა, იდგა ყველა იმ ადამიანის გვერდით, რომლებიც იბრძოდნენ უბარიერო პროპორციულისთვის და კიდევ ერთხელ ვიტყვი ამ ძიმე სიტყვებს, თვალის ჩინი დაკარგეს ამისთვის. როცა საუბრობთ რომ ეს არის ერთად იდგნენ ჩვენთან, ჩვენ მთელი ოპოზიცია, ანუ პირველი რიზირგულებაც გაერთიანდა ოპოზიცია. ამიტომ დარწმუნებული ვარ, რომ ამაზე უარის თქმა ძალიან ძიმე იქნება და რთული არგუმენტს მე დღეს ვერ ვხედავ ამისთვის, როცა იარსებებს კანონ პროექტი. ჯერ არ არსებობს. ჯერ არ არსებობს გამოხმაურებები ამოწმობდა და ძალიან მაინტერესებს. თუ კანონ პროექტი არსებობს, ის რისთვისაც ჩვენ 20 ივნისიდან მოყოლებული ძალიან ძიმე პროცესები გამოვიარეთ და დღესაც ერთად ვართ ოპოზიცია გამონაკლისების გარეშე, მაგრამ ესეც ნორმალური პროცესია, ძალიან რთული იქნება რაიმე არგუმენტი მქონდეს, რომ ბოიკოტში ვრჩები, საუბარია მხოლოდ კენჭის ყრაზე და მხოლოდ იმაზე, რომ მომავალში მივიღოთ გამართული კანონი იმისთვის, რომ აი ასეთ ვითარებაში არ აღმოჩნდეთ. დღეს არა, მაგრამ მომავალს ხმას მიიღებს. ეს პოლიტიკურ თავდასხმებს ამ მიმართულებით არ ელით, აი ამ ინიციატივის გამო თუ იტყვიან, რომ სადღაც ნებისყოფა არ გეყოთ. ველი ვისი ნებისყოფა არ გეყო? ჩვენ პარლამენტში არ შევდივართ. მე ველი არგუმენტირებულ დისკუსიას ამაზე. თუ კანონ პროექტი იარსებს, აი ამავე ლოგიკით ვამბობთ ვარს. ამავე ლოგიკით ხომ არ შეიძლება განიხილოთ საგამოძიებო კომისიაში შესვლაც, აი ხალხთა თმელი პირდაპირ თამარ კორძაიას მიმართულებით ის როლეს ფაქტობრივად, რომ თქვათ, რომ აი ერთჯერადად ან ერთი დღით შევალთ რაღაცას დავამატეთ. ეს არ არის საგამოძიებო კომისია, არ არის ერთჯერადი მიმართულება, ეს არის რაღაც ნაბიჯით ამ მიმართულებით, ეს არის საკითხი, რომელიც
რომ ამ პროცესში მთელმა ოპოზიციამ და მიიღო საუცებად მონაწილეობა, ამ პროცესისთვის ოპოზიციის ჩართულობა პროცესში ძალიან მნიშვნელოვანი და გარდა ამისა ჩანს უკვე როგორ აპირებენ გამოძიებას. Უამრავი სარჩელია ცესკოსაიძე ატვირთული და ჯერ ამ მიმართულებით არაფერი არ გაგვიგია ქართული ოცნებიდან, ამიტომ ამას არ განვიხილავ, გამორიცხულია საუბარია მხოლოდ ამ ინიციატივაზე. Თუ კანონპროექტი იარსებებს, მე დღეს ვერ ხედავ არგუმენტებს, რატო უნდა თქვა, რომ მე პარტია მოარ. ხალხს დაუმორჩილებლობის გზას როგორ ხედავს რესპუბლიკური პარტია მიხეილ სააკაშვილის განცხადების კონტექსტში? არ ვიცი, არ ვიცნობ რა ზია კონკრეტულად. რომ აი გაზაფხულის პირველი მერცხალი იყო ეს დაუმორჩილებლობის აქციები და ეს არის სცენარი, რომელიც გაზაფხულზეც უნდა განმეორდეს. უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტროს ჰქონდა მწვავე რეაქცია ამ თემაზე, რომ მიუღებელია ამ ტიპის მოწოდებები, შეიძლება აქმებოდეს სხვა ქვეყნის საქმეში ჩარევა. მე მხოლოდ ამ კონტექსტში ვისაუბრებ. ოპოზიცია ახლა ამ მომენტში ძალიან ისეთი ვითარებაა, სადაც ჩვენ არ გვისაუბრია, რას გავაკეთებთ მაგალითად გასაფხულიდან. ატყობთ ალბათ, რომ ძირითადად არის ის პერიოდი, როდესაც ყველა პარტია საკუთარი პარტიის გაძლიერებას ცდილობს და საკუთარი პარტიის დღის წესრიგს აძლიერებს. ჩანს, რომ განახლების პროცესია ნაციონალურ მოძრაობაში და ძალიან საინტერესოა ეს პროცესი როგორ წარიმართება. ვხედავთ, რომ სხვა პარტიებშიც იცვლება რაღაც მიმართულებები, იგივე გზავნილების. ეს არის ჩვეულებრივი პროცესი და რა თქმა უნდა ბოიკოტის რეჟიმში და სამომავლო გეგმებში ოპოზიცია გააგზავნებს კონსულტაციებს. ძალიან დიდი მადლობა, მაინტერესებს, ვინ იქნება პირველი პოლიტიკოსი, ვისაც არ იქნება თქვენს ტელეფონზე, როგორც მითხარით, ჟურნალისტები იყვნენ, ჯერჯერობით ხოლოდ, ხო? პოლიტიკური ზარი არ ყოფილა. არ, ძირითადად ჟურნალისტები არიან და მხარდამჭერები, რომლებიც თვლიან, თუ ასეთი კანონი იარსებებს და ამაზე პარტია უარს იტყვის, იქნება ძალიან ცუდი. დიდი მადლობა ხათუნა, სამნიძეს ვუსმენდით პირდაპირ ეთერში რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარეს.